გამოვედით. გამოვეპარეთ ადას ნაგავიც მომაც. ესეთი ამინდი გვაქ. ცოტა ჩაწყნარდა თითქოს და ქარი. დედიკო, წყალია ინჯღრევადე? ცოტა ადრე გამოვიდით, მაგრამ ადას გამოვიყავ. დედიკო, ის ბიჭი ნახე, კიდე ერთი დიდი ლუკა. კარატეზე რა დანის? თავის ის. ის ბიჭი და მე აღო ბიჭი ნახე. ე, ნენეც. ვისალოდები. ლიდას ჩემ კლასს. ეს კლასი უნდა წავიდეთ ეგ. ვისავეთ? ისე, სულ ერთად არ დადიხარ. შენი თავის გამოყავ. და ჭაღარები მაქვს, შესახები მაქვს, მა. წესია. დაიწყო ისე ქარი, ხო? Thank you.